მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ორაკული ლენორმანი შეკითხვაზე. კი თუ არა. ასრულდება თუ არა. უყვარხართ თუ არა. რამეს გრძნობს? კი თუ არა. Ურთიერთობის პერსპექტივა არის კი თუ არა. Შემდეგ გადავალთ შემდეგ შეკითხვაზე. კარიერაზე და ფინანსებზე, ვისაც აი დაინტერესდება. Როგორ წარიმართება თქვენი კარიერა და ფინანსები? კი თუ არა. Შემდეგ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხები, ანუ გამოჯანმრთელების, კი თუ არა. Და ბოლოს, სასამართლოს პასუხი განაჩენი. Როგორ გადაწყდება სასამართლო, როგორ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სათქვენოდ თქვენ კი თუ არა და აი ასე შემდეგ. ესე იგი, ორი კითხვა, კი თუ არა, ვისაც აინტერესებს აი ეს ორი შეკითხვა კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. Ai smișenieri oraculi ca ești Quentis. Darul la daris principit mușaops, es video aris matvis, vince hlami ureps, an vinț aircevs am videos, eltit vismere, olit vismere, eltit vismere, da, olit vis. Sanam iar se vebs aros arhi. Madlup tromi ureps, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის, თქვენ ხართ ბევრნი, მე ვარ ერთი. Ვისაც დაინტერესდება უფრო ზუსტი პასუხი, მათ მინდა შევთავაზო პერსონალურად ტაროს გაშლა და ამაზე ვისაუბრებ ვიდეოს ბოლოში. Ესე იგი, ვსვავ შეკითხვას, კი თუ არა, ჩანაფიქრის ასრულებაზე. Პირველი, უყვარხართ? Რაც გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება? Აბა ვნახოთ. უყვარხართ? Რაც ფიქრობს, რაც გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება? Აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას? Აბა ვნახოთ. Მესიჯობაში ჩანს, რომ უყვარხართ. Ნახოთ აბა. Ნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას. Როგორ ხედავს? Აქ მართლაც არის პერსპექტივა რაღაც კარგი ურთიერთობის. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რას გრძნობს? Მისი ფიქრები. Მისი ფიქრები რას გრძნობს? Თქვენს მიმართ მას გრძნობები აქვს ძალიან ისეთი სერიოზული, ძალიან ფიქრობს სხვათა შორის, მაგრამ ეს ძირითადად შემოიფარგლება უფრო რაღაც სოციალური ქსელებით, უფრო ფეისბუქით, მესიჯებით და ასე შემდეგ. Რამდენად არის ამ ურთიერთობის პერსპექტივა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ორაკული. ვაუ, აი ნახეთ. Როგორი პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Ჰარმონიული, სიყვარული, გრძნობები და ასე შემდეგ. Ეს რაც შეეხება სიყვარულის თემას, პირად საკითხებს. Შემდეგ გადავდივართ კარიერაზე, ფინანსებზე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. ვისაც აინტერესებს ეს თემა? კი თუ არა. Ანუ ისე წარიმართება თუ არა საქმე, როგორც თქვენ გინდათ. Კარიერაში, ფინანსებში, აბა ვნახოთ, კი თუ არა. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს წარმატებას კარიერული თვალსაზრისით. Აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს წარმატებას კარიერული თვალსაზრისით? თქვენს კარიერაში, ბიზნესში მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ, ჩემო კარგო. ვერაგობას აქვს ადგილი,
მოტყუებას აქვს ადგილი. Აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება, თქვენი აი ეს მოვლენები, როგორ განვითარდება თქვენ ცხოვრებაში, კარიერაში, ვიძახი. ესე იგი, სიფრთხილე გაგაფრთხილათ, ორაკულმა, რომ სიფრთხილე გამოიჩინოთ. Ნახოთ, აბა როგორ ხედავს ამ მოვლენების განვითარებას თქვენს კარიერაში. Აი ნახეთ, რაღაცა საიდუმლო კი არა და რაღაცა ნათელი გახდება თქვენთვის, რაც აქამდე არ იცოდით ამ საქმესთან დაკავშირებით. Და ეს როგორ იმოქმედებს ეს თქვენზე, აბა ვნახოთ, რა გავლენას იქონიებს ეს თქვენზე. Ქალი, ქალბატონი ჩანს აქ. Აბა ვნახოთ, ქალბატონი ხო არ იქნებ, თქვენ ხართ. თქვენ გეხებათ ალბათ, სავარაუდოდ. თქვენ ალბათ ქალბატონი ხართ და ეს თქვენ საქმეზეა საუბარი. Მოდით ვნახოთ, აბა თქვენი დამოკიდებულება აი ამ ფინანსებთან, ამ კარიერასთან, ამ საქმიანობასთან როგორ წარიმართება? პარტნიორი, მამაკაცი, თქვენ ერთად ხომ არ ხართ აი ამ საქმეში, იმიტომ რომ იცით რა არის, ამ საქმესთან დაკავშირებით ჩანს გაცნობა მამაკაცის და თქვენი გრძნობების შემდეგ აი ამ რაღაც აი ამ საქმესთან დაკავშირებით. მოდით, ვინაიდან ეს თემა წამოიჭრა, ხო, აქვე შევეკითხები. Რამდენად მიზანშეწონილია, რომ აი ესეთი ურთიერთობა ჰქონდეთ თან კარიერა, თან თქვენ საქმესთან დაკავშირებით. ესე იგი, რა მაქვს ხედველობაში? ბიზნესი და სიყვარული თან პლუს. ბიზნეს პარტნიორები, შეყვარებულები. აბა რამდენად მისაღებია ეს თქვენთვის, თქვენი კარიერული წარმატებისთვის? აბა ვნახოთ, რამდენად მოგიტანთ ეს წარმატებას. Ara ce mă carco. Ez da asole, scvens, cariera, scapu, ceps. Amitom ghisul vept. Da, s-a tot arabi s-a rusurep. Ez cuela mici srom. Ez cuela mici srom, business și arari s-a surveli, eseti romanita, eseti sigarul opebi. Tu business și har, i gavit business și da ipicret sacmeze. Ან სიყვარულზე იფიქრეთ, ან საქმეზე. სიყვარული უფრო ცალკე. ან ბიზნესიდან ცალკე. თქვენი ბიზნესი ცალკე გქონდეთ და სიყვარული და პირადი ცალკე. ხომ გესმით? ერთმანეთში ნუაურეთ, თორემ ერთმანეთს ძალიან უშლის ხელს. და ეს არის ნათელი მაგალითი მაგისი, რომ სიყვარული, ანუ გამოდის რაღაც ისეთი, რომ პარტნიორები ხართ თქვენ თითქოს აი ამ ბიზნესში და ეს აფუჭებს ამ საქმეს. და ეს გაითვალისწინეთ. Ხო, ეს რაც შეეხება კარიერას და ფინანსებს. Შემდეგი, ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხები. Კი თუ არა? Ანუ რა მაქვს ხედველობაში? ვისაც აინტერესებს, მაგალითად გამოჯანმრთელდება თუ არა? ღმერთმა კარგად გამყოფოთ, რა თქმა უნდა, გამოჯანმრთელდეთ. Მაგრამ მაინც გაინტერესებთ, ხო? აბა როგორ წარიმართება თქვენი გამოჯანმრთელების პროცესი, როგორ დაემორჩილება თქვენი ორგანიზმი ამა თუ იმ კურნალობას? აბა ვნახოთ, როგორ დაემორჩილება, როგორ ხედავს ამას ორაკული. ვნახოთ, აბა ვნახოთ. ვნახოთ, კი თუ არა? ანუ გამოჯანმრთელება თუ არა? არა, უფრო სწორად კურნალობაზე დამორჩილება, მოდით ასე ვთქვათ. კურნალობის აი ამ საშუალებებზე დამორჩილება თუ არა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული. ვნახოთ, აბა ვნახოთ. Ნახოთ, ნახეთ, ჩემო კარგო, მეგობარი ჩანს აქ. სავარაუდოდ თქვენ დაემორჩილებით კურნალობას. თქვენი ორგანიზმი მიიღებს ძალიან მეგობრულად, ასე ვთქვათ, დაუმეგობრდება იმ პრეპარატებს და კარგად მიიღებს ერთი სიტყვით, მაგისი თქმა მინდა, და კარგად შეითვისებს და აქედან გამომდინარე, აბა ვნახოთ, გამოჯანმრთელების შედეგი.
დაინახეთ ხანგრძლივი. Რაღაცა ხანგრძლივი მკურნალობა დაგჭირდებათ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. Ამან არ შეგაშინოთ, მართლაც გამოჩნდა ავადმყოფობა, მაგრამ აი გამოჯამრთელებით მთავრდება ეს ყველაფერი. Ცოტა არ იყოს ვინერვიული ახლა ამ ამარკანის დანახვაზე და გავჩუნდი, მაგრამ აი ეს გამეხარდა უკვე მერე. Ხო, ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას, ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება ღვთის მადლით. Შემდეგ მეოთხე შეკითხვა. სასამართლოს პასუხი განაჩენი. Აბა ვნახოთ, როგორი იქნება სასამართლოს პასუხი განაჩენი თქვენთვის. სათქვენოდ გადაწყდება თუ არა? Აბა ვნახოთ, რა პასუხი ექნება ორაკულს ამასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ. Სასამართლოს პასუხი განაჩენი კი თუ არა? კი თუ არა? რაღაცა სიძნელეებთან არის დაკავშირებული, რაღაცა ცოტა გართულებულია აქ სიტუაცია. აბა ვნახოთ, რა საშველი არის აქ, რა გზა არის აქ გამოსავალი. ვნახოთ ახლა. სიძლიერე ამოვიდა მამაკაცის სახით. შეიძლება აბა ახლა ვნახოთ შემდეგ კიდევ. Აი, შემოკარგვა, ახლა უკვე გამოჩნდა. არის გამოსავალი, გამოსავალი. ნამდვილად ამოვიდა ნერვიულობა, რომ თქვენ რაღაცნაირად გონიათ, რომ შეიძლება ისე არ გადაწყდეს, როგორც თქვენ გინდათ. მაგრამ ნახეთ, გავლენიანი პიროვნება ამოდის სათქვენოდ, რომელიც სათქვენოდ მუშაობს და თქვენ სასარგებლოდ გადაწყდება სასამართლო პროცესი. აი ესეთი იყო ეს ოთხი შეკითხვა და ძირითადი მთავარი შეკითხვა კი იყო ასეთი: კი თუ არა ჩანაფიქრის ასრულება. ჩვენ დავსვით ესეთი შეკითხვები: უყვარხართ, რაც გრძნობს ურთიერთობის პერსპექტივა? მეორე შეკითხვა იყო: კარიერა და ფინანსები. მესამე შეკითხვა იყო: ჯანმრთელობა და რამდენად დაემორჩილება თქვენი ორგანიზმი მკურნალობას. მეოთხე შეკითხვა: სასამართლოს პასუხი განაჩენი. აქაც მშვენიერი პასუხი მივიღეთ. აი ასე იმუშავა თქვენთვის. ნახეთ, აჩეხვა რომოვჩი, აი ესეთი კარტი დაჯდა ქვემოთ. ეს არის მშვიდობიანობის, სოციუმთან ჰარმონიზაციის, საზოგადოებასთან ურთიერთობის კარტი და ყველაფერი კარგად. Ხო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ნენორმანის გაშლა. ასეთი ინფორმაციები მოგვაწოდა. იმედია კმაყოფილი ხართ, მე მაგათად კმაყოფილი ვარ. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით, მოწონების ღილაკზე დაწკაპებით, რომ ეს აუცილებელია მადლიერების გამოხატვა ასეთ კარგ ინფორმაციებში. აგრეთვე შეგახსენებთ, ვისაც გექნებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილი, შეგახსენებთ თქვენ, ესე იგი, ჩემს ნომერს 599577383. ვიმეორებ ნომერს 599577383. WhatsApp-ში ან Viber-ში გამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო თქვენთვის პერსონალურად. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებს. შეიარაღდებით ამ ინფორმაციით, ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. აი ესე გვეხმარება ტარო. ასეთნაირად გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.